სკანდალებში გახვეული თბილისის მერია, კორუფციის ბრალდებით დაკავებული მაღალჩინოსნები და გადადგომების სერია დედაქალაქის მთავრობაში. ოპოზიცია კრიზისზე ალაპარაკდა. სრული ქაოსია თბილისის მერიაში და არეული მონასტერია აბსოლუტურად. კრიზისის სახეზეა. როდის გაკრავს ნარმანია გალაჩის ხანძარს არ ვიცი. ოპოზიცია პირდაპირ ამბობს, რომ მერია კორუფციის ჭაობში იხჩობა. დეპუტატების ნაწილი თბილისის მერს საკრებულოში იბარებს, დანარჩენები კი თბილისის მთავრობის გადადგომას მოითხოვენ. ბატონ ნარმანიას უკვე კითხვებზე პასუხის გაცემაც კი უჭირს და ჟურნალისტებს სათადარიგო კარებიდან ეპარება. ქალაქის მერი მოვიდეს საკრებულოში და ყველა კითხვას გასცეს პასუხი. ერთადერთი რაც წარმატებით ქნეს მათ, ეს არის საკუთარი ნათესავების და მეგობრების დასაქმება. აქციები მერიის წინააღმდეგ და თბილისის მერის პასუხი ოპოზიციას. ძალიან წვალობს ოპოზიცია და თითოეულ ხელმოწერას დასდევენ. რამ მიიყვანა თბილისი კრიზისამდე და ვინ დგას ხმაურიანი კორუფციული საქმეების უკან. დღეს დებატები არჩევანში. მართველი გუნდი და ოპოზიცია ერთმანეთის პირისპირ. რუსთავი ორი ხმაურიან თემებზე სასაუბროდ პირდაპირ ეთერში თბილისის მერს იწვევს. უპასუხებს თუ არა ნარმანია ხალხის კითხვებს. რა გააკეთა ხალხისთვის მერია? გზებია გასაკეთებელი, საკანალიზაციო მილებია შესაძლებელი. უკეთესი გვინდოდა, არ არის უკეთესი. უარესობისკენ მიდის ეს საქართველო. ნარმანია როგორც ასეთი, მეგრელი ძალიან კმაყოფილი ვარ. ბევრ გაკეთებულს ვერაფერს ვერ ვხედავ. უსუფთავობა ქალაქში ჩვეულებრივი. კარგი მერია, ცუდი არ არის. ქალაქისთვის რაც დაგვირდა არ მიუხედია. სკამზე მეზდამჟები, რამე რო იყოს. მაგრამ ხალხს მიხედვა უნდა. ციხლები, მუშტები და ხელების გადაგრეხვის პოლიტიკა რეგიონებში. დებატები ხელჩართულმა ჩხუბმა შეცვალა. საკრებულოს წევრები ერთმანეთს უკვე ფიზიკურად უსწორდებიან. ღამის პოლიტიკური გარჩევები აჭარაში. უმაღლესი საბჭოს დეპუტატების ზეწოლაში პირდაპირ პრემიერ ღარიბაშვილს ადანაშაულებენ. ძალიან მძიმე საუბარი იყო. აქ ერთგვარად მოსყიდვის მცდელობა არის პრემიერ-მინისტრის მხრიდან. 10,000-ნაირი სახის ზეწოლა გამომივლიო. მე მსგავს რამეს არ შევხვედრივა. დღეს ერთმანეთის პირისპირ პარლამენტის ვიცე-სპიკერი მურმან დუმბაძე და დებატებით მედია ვასაძე და დავით ბაციკაძე. აქ რუსთავი ორზე არჩევანში.